საკმაოდ საინტერესო ამანათები ამოდის. აქაც ორი რაღაცა დევს, მოკლედ ერთი არაფერში არ იდო არაფერი. რა, ესე მაღლაა. და ესეც მეორე. ნუ აქ საინტერესო არაფერი იქნება. აი ეს ორი რაღაცა ამოვიდა. პირველი ვნახოთ რა არის. აი ესა წერია. ეს არის რა არის? სუნი აქვს ისეთი თითქოს მთელი აფთიაქი მანდარიო. რაღაცის პირია, მაგრამ არ ვიცი რა არის ნამდვილად. აწერია, არ ვიცი რა, რაღაცა უცნაური მასალაა. ნუ ვერ გავიგე ხალხო, მერე კომენტარებში დაწერეთ ძალიან სამედიცინო მატრასის პირია მე მგონი, იმიტომ რომ სუნი ისეთი აქვს, აი აფთიაქებში რო ახომე და აი საავადმყოფოებში. და მე მგონი მაგისია, არ ვიცი, ვნახოთ. ან ცალკე რაღაცა არის და ან მაგისი არის. ვნახოთ, შეიძლება არც ერთია გამორიცხული, არც მეორე. ეს ვაფშე რა არის ხალხო? ეს არის ესეთი, ანუ ესეთი რაღაცა არის, ეს უნდა ჩავდოთ აქ და გამოდის ყუთი. იგივენაირად მეორეც და იგივენაირად მესამეც, ანუ იმის ნაწილი არ ყოფილა, მაგრამ რაღაცა ყუთებია, ანუ ჩადებ შიგნით და გამოდის ყუთი. რაღაც კოსმეტიკა არა, ნუ აი საპიფარაშოში დასადები რაღაცეები ალბათ, არ ვიცი. აი სამი ცალი მშვენიერი ყუთი. აი ამას სახლში გამოვიყენებთ მე მგონი. შემდეგი აი ამ ამანათს, ეს ამანათი გაიჭედა აპარატში და დაიჭყლიტა, აი აქამდე იყო ჩამოსული. ეს ყუთიც დაზიანებულია შიგნით, იმედია შიგნით რაც არის ის არ დაზიანდა. ნახოთ აბა რა ხდება და როგორ ხდება. ვაიმე, ძალიან საყვარლობა რაღაცაა. ეს არის ყველაზე საყვარლობა რაღაცა, რაც მინახავს ამ ამანათებში. მოემზადეთ. დეკორატიული ყვავილები, თავისი ლამაზი ქოთნებით. ეს ერთი, ძალიან საყვარლობა, ეს ორი. აი ესე დავდოთ ხო გამოჩნდეს. და ეს, კაი, ამითი ამოვიღებ მაინც ნამდვილი ხო არა. ეს სამი. თავისი ყუთია, რომელსაც გადავაგდებ სავარაუდოდ, ან კატა დავდღunis ეხა. ძალიან ლამაზუკებია, სადღაც აუცილებლად დავდებთ უნდა სოფიში ჩემთან.